ხალხი გიჟებით არის უკანასკნელს. და ჩვენც დავემატეთ. დღეს არის პირველი თებერვალი, რაც იმას ნიშნავს, რომ მივდივარ მეგობრებთან ერთად ბერლინში dance camp-ზე. წადით, რომ ძალიან კარგი გამოცდილება იქნება და რა თქმა უნდა, მინდა რომ ეს ყველაფერი გაგიზარდოთ თქვენ. ჩვენს უკვე მეორედი მივდივარ ბერლინში. პირველად რო ვიყავი მაგის vlog-ები მაქვს YouTube-ზე ატვირთული და შეგიძლიათ ეგეც ნახოთ იმის მიუხედავად, რომ ძალიან გამოცდილი ვიყავი და ცოტა სასაცილო vlog-ებია, მაგრამ ხო, ჩემთვის პირადად კარგი მოგონებებია და თუ დაინტერესდებით, შეგიძლიათ ეგეც ნახოთ და მოკლედ, ეხა ქრისტი თავშეყრებულთან ერთად გამომივლის და მანქანით მივდივართ ქუთაისში, სადაც უკვე დანარჩენებსაც შევხვდებით და მოკლედ მაგ პროცესსაც ყველაფერს გაჩვენებთ. Okay. Hi. როგორი გაწყობით ხარ კრისტო? თავი მისკრევა, მაგრამ ძალიან კარგ გაწყობაზე. Იკა გაგვიკეთე იგივე მოძრაობაში. Let's go. ერთი. მოგესალმებით მეგობრებო და ჩვენ ვიხუთებით გორის მატჩში. რა უნდა ვიყიდოთ კატო? არ ვიცით. აი. რატო არ ფოკუსიო? ისე. ეს თაობა სუკამა. რა თქმა უნდა, უკვე მესამედ მგზავრობს ესე საზღვარგარეთ ჯერ იყო სლოვაკეთში, მე ამსტერდამში გავუყვა და ეხლა მოვყვა ბერლინში. მოდი ვიყავთ ჩვენი მეგობრები. ამდენი წვალების მერე გავიგუდე, რამდენი ხალხი იყო, სად მიფრინავთ? ლარნაკას დაემთხვა ჩვენი რეისი და ძალიან ბევრი ვიყავით ერთდროულად. მოიგნენ. გავიარეთ პასპორტ კონტროლი ბერლინში ოფიციალურად შემოვიდეთ და ძალიან ჯიგარით ჩვენ საყვარელი ბიჭი ყავს. რა საერთოდ ეს ვიდეო თითქოს 1-2 საათი არ მოგიწევს ლოდინე მეგობრებო. ჩვენები ჩავაგზავნეთ, ჩვენ მალე გავიარეთ ყველაფერი. მოვლენ და მანამდე დავალოდებით არა უშავს და ძალიან საყვარელი ბიჭი ყავს. ყველაფერი კითხა. Dance camp? რამდენი ხანი იყო? როგორც იყო, ეს იყო. რასთვის იყო? ტრიალი. ერთ საათზე მეტი აველოდებით თენგოს, იმიტომ რომ თენგო გველოდებოდა თურმეთი ფხედავი დავჩავდა იქ და ჩვენ ბევრად ადრე წამოვედით. ჩავსხიდით მეგობრებო მატარებელში და მივდივართ სახლის გამო და გამივცვალთ 3 ტრანსპორტი.
განერჩენებს უნდა შევხვდეთ საჭმელად და ჩვენ მეგობარი ცხოვრობს გერმანიაში. OG მოცეკვავი ლილი. და უნდა მოვცხრით ჭამოთ ერთად და დღევანდელი დღე გავატაროთ. და არ გავპარჭყავ ხელესა, წავალ ამერიკაში, დავიმღერებ მეპენსა. სესლილი, რომელიც ცხოვრობს ბერლინში. He's jolly. Don't show me that dance too. Don't show me that მეგობრებო არგენტინაში საწყო. Ну что вы все мეგობრებო. დღეს არის 2 თებერვალი. ვიყავით მე და ქრისტე ლიდლში, ვიშოპინგეთ რაც მთელი ერთ კვირის საუზმე ვიყიდეთ და დამატებით რაღაცები. ქრისტინ გამიმსავდა ესეთი საუზმე. შევჭამთ ბიჭები გავიდნენ ლიდლში. ვიდოაღენ თავისთვის რაღაცებს. ჩვენს ახლა შევჭამთ გავეზადებით და წავალთ კლასებზე და რის ნახევრამდე ვიქნებით იდეაში მან. გავიმზადეთ მეგობრებო. ასე ვარ. ასე ანალოგიურად ასე ჩავათვის ველოდებით თენგოს. მიყვარს სათქვენო სურათები ვიდეოები. აი წარმოიდგინე და თენგოს დარჩა ანუ ტანსაცმლის რუგ ჩანთა რომ კლასებზე ეტარებინა და ცოტა გასაჭირშია და უწყია კამერების ჩანთაში ყველაფერი. მე გვაჩქარებო. ოკეი წავედით პირველი დღე კემპზე ხო იცით წავწავი გაგვეყიდა და ყიდულს ეს არის ანუ იედავინა აი ზოგია მოკლედ მორჩა პირველი კლასი და მე და ელენე აგვაჩეს სელექტებში ამ ქორეოგრაფა და კატას უთხრა ძალიან ინსპაირინგ ხარო. და შეშთავაყერა და ყველაფერს მე სელექტებში ხალხი შემეშალა, მაგრამ თავი აგვარჭია. ძალიან კაი. მეორე კლასიც დავასრულეთ. ძალიან კაი იყო. აი ძალიან კაი იყო. ახლა 9 საათი გვაქვს შესვენება. ცოტა შევჭამთ, ამოვისუფოთ, ფეხებს ავასვენებთ და that's it. პირველ დღეს შეთორნიგერი და არის უგემრიელი. არ სწორად გავხსენით რა თქმა უნდა. ჩავიჩვენე. ისენებთ იდეაში მესამე კლასიც მორჩა, მაგრამ ერთ და იგივე ტიპი გვეტარებს მესამეს და ბოლოს და მოდი ბარემ შევთანხმდით ამ ჩვენი სრულით, რომ რასაც გვასწავლის ეგ დაგვამთავრებინოს და 3 საათი მოგიწევს ერთი ცეკვის ცეკვა. აჰა, ახალგაზრდა არ გადადი? არა, ამას ახლა მithumetes არ შემოვდივარ. მათე დაიკიდა. That's so ხოდამ ასე ვარ, აი. You control the movement. You have to tell your body more, less. More, less. ძალიან
ძალიან მოკლე თავის ემტკივა ხალხო მგონია რომ ვიღაცამ დამიჭირა და აი ესე მაჯანჯღარა საყვან რაც მიცეთ. კი, მიგელმა დაგვიჭირა და ეგრე გვაჯანჯღარა. აი მეორე კლასი იდეალური იყო მეგობრებო, იმედი ახლა ძალიან მკვდრები არ გავიღვიძებთ. თენგომ ძალიან casually უფასოდ დაგვათრევინა კეპები კომპანიის. მაგრამ ძალიან ბევრია საშრომი წინ, ეს არის ჩემი შემართება. რომ it's not enough. Facts. მეტი და მეტია საჭირო. რა ხდება მაგიდაზე ხალხო? აი ძალიან დაგელებდება ძილზე ვფიქრობ და თენგო დგას და აჯაბ სანდალს აკეთებს ბერლინში 8 საათიანი ცეკვის შემდეგ. ქედი მომიხრია შესწირა შედი. ხო აკეთებს აჯაბ სანდალს აღარ არც ბადრიჯანი არ იყო, ტომატი ეგონა რომ იყიდა და რაღაც ავიდრის რაღაც სხვა აღმოჩნდა. მე მგონი რაღაცა რატატუის ქვია. კოჩხურის მაგის კერძი გააკეთა. ქრისტემ ესეთი საუზმე გამიკეთა. ეს თვითონ შეფი თავისი შემოქმედებით. ვედი თავხედაო, მაგ დაბლოკილი ისე გვაჩვი. პირველი კლასი გვაქვს ხუსულზე. დაიწყეთ მეორე კლასი და მეორე კლასი არის ბოიბოის. აბა მეორე შანსი. სნეკაო? აბა ეხლა მქონდა 1 საათიანი შესვენება, ეხლა ისევ ბოიბოის კლასი გვიგრძელდება. ისე წინ არის ადგილებიც. ჯეჯერობით. ავარა და აი კაია რომ დავიღე. თანახმადები მე რო დავიდე. ეს რა დავიდე. ეგ არის კაი. პირველ რაზი. ხალხო ემოციები გქონდ. ასევა. სიყვარული 1000 მაგადი დამირექნე შავხად მართლა. არ ვიყავ ეს იყო მართლა იცის ჯოი. პირველ ხაში მეკი სულელი რეპეტიცია რა King himself. მადლობთ. მივდივართ საჭმელად, ოღონდ მივდივართ მივყვებით ივას, იმიტომ რომ აგუნზია როცა მივყავთ ივას და მოსხდებით სადმე. დღეს არ ყოფილვარ კატას ვლოგში, გამეკეთება ძალიან კარგი დღე ხოდა. ბევრად ჯობდა წინა დღეს კარგი იყო, მაგრამ დღეს ძალიან კარგი დღე იყო და დაგვირგვინებული. კი, ჩვენ ვართ გაგიჟებული ბლეიკ. შარია ვიცი ნამდვილად. ჯონ ვუდზე. და გვინდა რომ ლონდონში წავიდეთ და ტრენინგი გავიაროთ ბლეიკ ჯონ ვუდთან. Yes sir. და ასე ვართ, ნახოთ ივას. კატო, როდის მიყოლოთ ოღონდ ამ იმას დღეს, ანუ ია იძახის პირველი დღეს ვლოგი დაიდო და მეთქი კატოს და შევდივარ კატოს და და ეს თუ რამეს უყურებს, აი გამორიცხულება პასუხ გაგზეს და მიდის ესე პასუხები. მეთქი ქოკო სათუნდებს კატოს თურმე კომპანიის ლოგს. კატო არის მეგობრებო კომპანიის კატოს იმას ველოდებოდი არა.
მოვედით. Ათის თქო მასაჟორი წამორებული დამამასაჟეთ ქორა და მოიცა უბრალოდ შევიქმნა. რა წურწუმია ჩავთო. ნახეთ შედეგი მეგობრებო. ეხლა ბაიკლაპნოს 3 2 1 ბაბა ძალიან ფულია სატანია. ეს არის კემპის მესამე დღე. მესამე შოშოთი. წვეცი დღეს გვაქვს სულ ქუსლების კლასები. აი მანდოა. და ნახოთ როგორ ჩაივლის ბიჭები არ მოდიან და თვალერებენ დღეს ბერლინს ნორმალურად. ჩვენ ვიწამებთ და ნახოთ როგორი დღე გამოვა. გრძნობის დონეზე თავს კარგად ვგრძნობთ. ჯერ მენა დაღვა არ მიგრძნია საერთოდ. წამოზებრად გადავიდეთ. და იმედიანად ვარ, მაგრამ ზუსტად ვიცი დღევანდელი დღე ქუსლებზე გამანადგურებს, იმიტომ ძალიან რთულია 8 საათი ქუსლზე არ ვიდგები. ვერ კი არა, არ ვიდგები, გავიხდი ხოლმე რაღაც მომენტში, მაგრამ ძალიან არაკომფორტული ქუსლია. ხო და არა, უეჭველი სწავლის მომენტში გავიხდი ხოლმე და ანუ თვალში გარო გადაგვამერეს, მე ჩავიცვო მოეჭველი, ხო? მაზოხისტი არ ვარ, ნამდვილად. ვიცა, ზებრაზე გადავდივარ. ლიდლში შევდივართ, ხო? ეს ადრე გამოვედით, სტრეჩინგზე მივდივართ. თავიდან ბოლომდე დავესწრებით. და ფორმატ პროცესაც განახდეთ ასე თუ ისე. აი ასეთი თოვლი გვაქვს ბერლინში. მოიცა ლიდლსაც გაჩვენებთ. ელექტროლიტები. ასეთია ლიდლი მეგობრებო. სად არის ქალატონი ქრისტი? ისია შოკოლადი ჩამოვლე. ვაი მე რა კაია. იმენა 100%-ით ის არის რა. ძალიან გემრიელია. ნაღიდა. ხალხიზიანი. 1-2 ევრო. ბოლოსაც რო გქონდეს ხოლმე შეიძლება. ალბატონმა სელექტი მოხსნა, სამეულში აცეკვა ანტონი. დავასრულეთ პირველი კლასი. იწყებთ მეორეს, იგივე ქორეოგრაფთან, ძალიან კაიდებია, ძალიან. Okay, pretty, okay. აქ სტარი მხოლოდ ქრისტინეა, მაგრამ მეც გავიხარჯე. აი, ეს არის ჩვენი ქორეოგრაფი. მეორე კლასიც დავასრულეთ, იგივე ქორეოგრაფთან, უკარგესი იყო და გავიცეთ მეორე სელექცი ვინ იყო კიდე. ქალბატონი ქრისტინა ფაცაცია. აი უგემრიელესი ცეკვები აქვს ამ ქორეოგრაფთან. ძალიან კაი და ეხლა 1 საათიან, 40 წუთიანი შესვენება გვაქვს და მერე გვეწყება სხვა ქორეოგრაფთან 2 კლასი და ნახოთ როგორი იქნება. სწორად გავხსენი ონიგირი მეგობრებო და ძალიან ვამაყობ. ეხლა მაგის გვაქვს. უკარგესი ტრენინგი გქონდა პირველი 2 საათი და ბოლოს არა გადაგიხ ის რა ქვია ბოლოს თქვა რა კამბოს გასწავლეთ და გოგო მე 6 სირიანი ახსნა რაღაც გიჟობა და 2 წამით გავედი დასაწყისში საპიფაიში და რომ მოდი 3 რიანი ახსნილი გქონდა ვეცადე ვისწავლე მაგრამ მე ვეღარ დავეწირე და დავჭექი და ეხა გაჩვენებთ ქრისტინას შვება ოპა
მოვედით პენიში ამჯერად მეგობრებო. პომიდორი და ის მოვედით სახლში და ბიჭები დაგხვდნენ მოწადების სიმაღლეზე. და გზაში რომ ვიყავით, გზაში კი არა, ქემზე რომ ვიყავით, მოგწერს, რომ აკრია გავაკეთეთ, გეპატიჟებით მოგბრძანდით. და ხალხმა, ნუ ესე სერიოზულ ამბად არ აღვიქავს და გითხავთ შეხედეთ. მოქმედით სამსახურიდან ეხა დაღლილები იქნება. მოდით. შეფთენი გახოცია. ჩემი. არასროჯობია. თვით მაიმე დაჟე მომსახურებით. Food bags. დილამშვიდობის. ქრისტინ გაბეკეთა საუზმე დღეს. ალბათაც თავისი საუზმე აქვს. კემპის მეოთხე დღე ყოფილა. ხალხო. უკვე მეტროს მივახოდით და მათეგვეცახის. ცუდადა. არა და სპეციალურად ადრე ავაყენეთ, რომ გაწეულებზე წამოსულიყვნენ და ვიც ჩანთა დარჩენა შესაბამისად გაწეულებზე ვერ მოასწრებს მოსვლას. Like we're not like you don't understand the language, but still we all trying to get the same privacy. You know what I mean with privacy? მეორე კლასიც მორჩა. როგორც წუთიანი დასვენება გვექნება, ეხლა შევჭამთისევ და ხო მე გვაქვს ორი სულ ახალი ქორეოგრაფიის კლასები და ნახოთ. დღის ბოლო კლასი გვაქვს. ამ წამს დაიწყო. წინა კლასი იყო რაღაც სასწაული, აი იდეალური მართლა. ვიცი, ძალიან ემოციებში ვიყავით ყველანი და ნახოთ ბოლო კლასი როგორ ჩაიწყოს. დედამათე დავნებდით. არ დავნებილი ვარ, ძალიან განძი კლასია. ძალიან აღიარა. ომე მუსიკა არ მოწონა, ძალიან არაპროფესიონალურია, ანუ რას ქვია მუსიკა არ მოგეწონა და არც ყოველ ძალიან თავიდანვე ძალიან დაღმერიყავით, არის დავნებდი. მაგრამ that's okay რა. შოპინგი სახლში ასვლამდე. ორი დიდი პარტით, რაც დაჭდა მხოლოდ 27 ევრო. ჭამთ მოწესრიგებით და დღევანდელი დღეს დამთავრდა. ისეც კემპის ბოლო დღე მეგობრებო. მივდივართ თერთეკის ნახევარიად, თრეჩინგზე მივალთ. დღეს ყველაზე რთული დღე გველოდება, გული მიგრძნობს, ისეთი ლაინაპია და ნახოთ როგორ ჩაივლის. ნახოთ გადავრჩებით თუ არა. უიგუში მათთვის ხო დარჩა ჩანთა დილით და წამოვიდა მე უკან მარტო და მგზავრობისას 60 ევროთი დაჭრილეს, იმიტომ რომ ბილეთი არ ქონდა. ჩვენც არ გვაქვს ბილეთები და დიდი ალბათობით ახლა ვიყიდი, იმიტომ რომ 60 ევროთი დაჭრილება ავიდა. მაგრამ არ ღირსი აფია აქ მგზავრობა, ერთი მგზავრობა არის 4 ევრო. what the fuck? ანუ ერთი ბილეთი 2 საათიანი ულიმიტო რო იყო, არის 4 ევრო. ნახოთ. რასეთ ყოდი ძინა ენტონი რო შეგვიფუთოთ და წავიღოთ თუ შეიძლება. ძალიან გათშული ვარ. ამ შეხედეთ. მათე პროვად გადაიხადა ფოლიაკებში. ძალიან მითშეგარა და მეორე კლასი ახლა დაიწყო და
მომაწვა დაღლა. არა და კაი კლასია. დასრულდა კემპი მეგობრებო. I see what. დასრულდა კემპი როგორ მოვიქცე. მათემ სიტყვილად გადაიხადა. დენიელის გამო ვერდა. დენიელის და ჯენას გამო. და ბოი წაიყო. არა, ბევრი მოგეწონა ეხლა. 6 იყო ტოპ. სადღაც 5-6 იყო, ოკეი, გაასწორა. დანარჩენი ვისან. მე After party-ა სადღაც 1 საათში იწყება, მანამდე სახლს წავალთ მოწესრიგდებით და წავალთ after party-ზე და იმედია ხალხს გავიცნობ. აუ ხახლა თქვენ არიცით მათი და თენგო როგორი კომფორტული ისინი აღმოჩნდნენ აქვე. აუ ახალი სახე ამ სოკეში. წავედით after party-ზე. მივდივართ after party-ზე. და მათე პირველად გამოვიჭირელი. ძალიან ცუდად შევსებები. რაღაცა შეიძლება იწყებოდა და მე მიწოდებოდა რომ შედიოდა. დედიკო და შვილები. ბრუნდებით სახლში. ვილაპარაკო ეს ყველაფერი. კარგი იყო რაც იყო. ეს შეიძლება და გავიცა იმ ვიღაცები კიდე უფრო მეტი. იგდა ნამდვილად after party-ზე მისვლა. უბრალოდ ხალხი იცნობდა ერთმანეთს და საუბრობდნენ. ცეკვით აღარავის აღარ უცეკვი. მოკლედ კარგი დღე იყო ძალიან ყოფილი ვარ. მე თქვა ჩვენი შენი დასუჭკები. მეგობრებო და დადგა ბერლინში ყოფნის ბოლო დღეებს. ანუ ამჯერა ისინი ხარია მას. და მივდივართ საშოპინგოდ და აქაური ღირსშესანიშნაობების სანახავად. ეს გამოწიე და იქით შედი. ჩემი ჭკავიანი ვინ არის? ასე ათვალიერებს თენგო ბერლინს. ჩემი სახლის გოლზე უფრო დიდია ვიდრე ეს. აუ მათე კიდე სკინდა და ფეხზე. ვაიმე. ეგარჩასა. 6-ის ნახევარია შოპინგობთ. ამ მომენტში მარტო ვარ და DM-ში უნდა გადავიდე პრიმარკში ვიყიდე რაღაცები. და DM-ი უნდა გამოვზიდო, ესეთი გეგმა მაქვს და ნახოთ როგორ ჩაივლის ეგ გეგმა. აქ ვართ ამ მომენტში ალექსანდრ პლაცზე. არაფერი განსაკუთრებული. DM-ი მართლა გამოვზიდე, არ მიხუმრია. 90 ევროს რაღაცები ვიყიდე, მაგრამ კარგი რაღაცები ვაზრობები, არა ვიტამინები, ცილა, კრეატინი, სუნამოები და ასე შემდეგ. ბურგერმაისტერში მოვედით. გადადგურებულები, დაღლილები.
თან ქრისტეს გასინჯული არ აქვს და მინდა რომ გასინჯოს. და აქთან წავალთ სახლში გავემზადებით და მერე უკვე დილით ფრენა გვაქვს. ოღონდ ვარ ქალაქის მეორე ნახევარში საერთოდ და ჩვენ სახიარი მეორე ნახევარში და ეს როგორ მოგეხარით? ანუ ეს ღმერთო ჩემო ცხოვრებაში არაფერი არ მომიპარავს ხუთეთრიანი კებიც კი და ეს ის მომენტია როდესაც ურიკის მოპარავს მიფიქრებ შორს ვარ სახლიდან თან ნახევარი საათის სავალზე ვარ და 10 პარკით რას ვაპირებ არ ვიცი წავედი ვაუ დორჩები რა Hi vlog. ეს დროც სადგა რომ მე ვუღებ კატოს. კატო შევთანხმდით რომ 5-6 წელიწადში იტყვის რომ რა დრო იყო ყველაფერი რო იაფი იყო ევროპებში რო პროდუქტების შესაძენად დავდიოდით. ხალხო ერთი ჩემოდანი აქვს მარტო იმისთვის რომ პროდუქტები ჩაზიდოს თავისთვის და თავისი ოჯახისთვის ეს მისთვის ის მამისთვის ის დედისთვის ხედავთ როგორი მეოჯახე ვარ ხედავთ კი შეუძლებელია ეს ვერ დავინახოთ ჩავაგდით 2 საათი პოდკასტამდე ვისვენებთ და თენგო მუშაობს ეს ის შემთხვევა მეგობრებო, როდესაც კატო იღებს ვიდეოს და არ იღიმის. ეგრე. ეს გაჩერება. ანუ ხარს ქრისტიანს ხალხი ფიჟები თავის ყანაშობს. და ჩვენც დავემატეთ. Bounce it, bounce it, bounce it. La baba vale,